Șotemeschia Zugdidi Sahamzipo Sasalo Universității Rectorii Stanam de Bobaze Teona Hupenias, candidatul Raikna Arceuli, candidatis Arceva Parulik, Encisris Gzit Mohtada Arceulma Pironebam, Hmata Umrable Sobamiro. Universității Rectorii Sasalo Blis Academiuri Sabčos Eureb Maerces, Sabčos și Sul Samit Euria, Rectorii Stanam de Bobaze Ori candidati, Șotemeschia Zugdidi Sahamzipo Sasalo Universității Hopili Rectorii Teona Hupeniada, Biologii Smetsnerebata Doctorii Georgi Parulava. Academiuri Sabčos Eurma, asociirebuma profesor Maia Soseliam, ჩვენთან საუბარში განაცხადარო კენჭისყრის პროცესი განათლების კანონის დაცვით ჩატარდა. Არჩევნების ჩატარებას აქვს თავისი შესაბამისი კანონზომიერება, რომელიც ექვემდებარება არსებულ კანონს და პირველ რიგში უმაღლეს სასწავლებელში განათლების კანონს. Შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ არჩევნები მიმდინარეობს განათლების კანონთან და შესაბამისად საქართველოს კანონმდებლობასთან სრული შესაბამისობით. Მეც რა თქმა უნდა ღირსეულ კანდიდატს მივეცე ხმა. Teona Hupenias, ქართული ფილოლოგიის საგანმანათლებლო პროგრამის ხელმძღვანელობის მიმართულებით სრული პროფესორის ხარისხი აქვს. Იგი უნივერსიტეტის რექტორის თანამდებობას 2009 წლიდან 2013 წლის მარტამდე იკავებდა. Დღეს ჩატარებული არჩევნების შემდეგ იგი იგივე თანამდებობაზე აგრძელებს მუშაობას.